하게 비슷해만 막부하고 여중에 사지만 수세스 그건 쉐니 라디치 상주가로 쉐니 리기움이 감물치 람페미 심수아빗 다 미시 지지토 머리가 다스티 뺏이 쟁은 다음 세대 장다치 상무니스트로 수세사리스 제바디 한 조리스 쟁이 아우차를 불러서 대상주의 중간 대리에다 Дальше мы обсуждаем роль замуша в процессе эпатизации иммунитации спроекты, который ставит шинарсит, ставит Проблема целевая, რომ ძიმედვით გადააწევს ჩვენს რეგიონს, თავისი სიმწვავით სამაგრელო ერთ-ერთ პირველ ადგილზეა. ამას მეტყოლებენ თუნდაც ის განცხადებები, რომლებიც მრავლად არის ქალაქის მუნიციპალიტეტის მერის ჯანდაცვის განყოფილებაში და იგივე მოქალაქეების განცხადებებიდან გამომდინარე, ჩვენ ვიცით, რამდენად მძიმეა მათთვის კურნალობისა და დიაგნოსტიკის ჩატარება. ამდენად, ჩვენი მართველობა გეგმავს მაქსიმალურად მობილიზდეს ყველა ეს რესურსი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, რომ მოქალაქეებმა თავიანთი ჯანმრთელობის მდგომარეობა გააუმჯობესონ C ჰეპატიტთან მიმართებაში. დღევანდელ საკოორდინაციო შეხვედრა, რომლის ორგანიზატორი ქალაქ ზუგდიდის მერია გახლავთ, უდაოდ უნიშნოვანეს შეხვედრაა, მით უფრო, როდესაც დღეს ქართველი საზოგადოება დგას იმ რეალობაში, რასაც ქვია C ჰეპატიტის ელიმინაციის სამწლიანი პროგრამის სათავე, ასე ვთქვათ. ძალების კოორდინაცია სამოქალაქო ჯანდაცვის სტრუქტურების, სახელმწიფო სტრუქტურების უდაოდ ძალიან მნიშვნელოვანია. და დღევანდელ შეხვედრაც სწორედ ამ მიზანს ემსახურება, რომ მოხდეს იმ რესურსების, სერვისების იდენტიფიცირება, რომელიც ხელშეუწყობს ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამას სამეგრელოს რეგიონში.